ქალები ტვიმას იცვალენ. მოპერხტული ნოტი იყორება გაჩერდი. მოსკოვში თოვლი მოდის ლოჟა სანიკოვიჩის ტიტველი ფეხები ლურჯად გაყინული. ხელებში ქალის ვარსკვლავის ფეფლია და ეს ნოტი ვიცი. კუთხეში ზის და აკორდეონს უკრავს ლოჟას პატარა ვაჟიშვილი. მან საბჭოთა რუსეთი არასდროს ნახა, რა დიდი და ნაკარგია. მხოლოდ 7 წლის იყო, ანუ 5 წელი გავიდა რაც მოსკოვში წითელ მოედანზე მისი ცივი მკლავები არ გვიმხიარულა. და ლოჟა ისევ ვოდკას ვაყს, მე კი სიყვარულის თვითმკვლელობაში ვარ. სხვა კაცი გახდეს და დუმდეს, ლოჟა მეს იცის, მაგრამ ამჯერად არა, შენ სიბირი არ ხარ დაიწყო. დაღლილი თვალებიდან გადმოვიდა ორი სიტყვა და ხმა შეწყდა. კასპიის ზღვისავით სიჩუმემ ნაცრისფერი კედლები მოიცვა. შენ სიბირი ვერ იქნები, მატარებლის მგზავრობა არ გიშველის. შენ სიბირი არ ხარ, როცა უყურებ შენს გულს ხედავ სარკედან ვერ წაშლი. დაბრუნდი იმ ქალაქში, ამჯერად დაბრუნდი, დაბრუნდი. დადუმდა აკორდეონის მოთამაშე პიჩუნა, მეოთხე ნოტს არასდროს არ დაუკრავს იმ პოეტივით, რომელსაც არ შეუძლია. ყველაზე რთული საკუთარი გულიდან გაქცევა. გიჩ, იცი, აქალდა ცეცხლი, ფერფლი ვარსკვლავის ფერფლია, ქალები წვიმას იცვამენ და მე სიბირი არ ვარ, გიჩ, გესმის? და მატარებლის სადგურიდან ხვირილი ამოვიდა. ლოჟამ სახის ბნელი მხარე ჩამოაგდო სიჩუმის ობოლი ეპითეტში. ხელებში ქალის დაღლილი საათის ხვირილი დუმს. უძილო მოსკოვი ათამაშებს წამწამებს. გიმხიარულეთ მოსკოვ მცივა, ეს მარტოობა უნდა იყოს და შენ დაუკრავ ამაღამ ჩემთან. ეს სიმღერაა პოემა, რომელსაც ვეჯიდები. მატარებელი მაშინ გაეშვება ჩემს გულში და გაშრევა ასუმანის ყვავილები. ქალები შემოდგომის მშრალი ფოთოლი და ერთი ხმა, ერთი ნოტი იქნებ, აჰ, რომ მოესმინა შენ, აჰ, რომ თქვა, იდი ჩემ თქვა, მომესმინა ამ ხვირილის მდუმარე სიჩუმის შიგნიდან. ხვირილივით მოტეხილი ხმის სევდიანი ხაპანგიდან არც მოსკოვი, არც წითელი მოედანი. ყველა კარი გამოვტეხე, იცოდე და იმ ქალაქში, სადაც შენი სული ვიპოვე, შიშის დასამარხად მოვედი. იყოფნა სოფლიოს ყველაზე ლამაზ ქალაქში, შენს ქალაქში, სტამბოლში ყოფნა და გრძნობა, მსოფლიოს ყველაზე ნასგრძნობიარე, ყველაზე სევდიან ყვავილს ეს სიყვარული აგვისტოში ვერ დავტოვებ. იქ ყოფნა შენს ქალაქში გაჩერება, შემოდგომაში ჩამოცვენილი წითელი ფოთლებისავითა შენი თმა. შეხედე როგორ ფანტავს და ბოსფორიდან გამავალი მოსკოვის დროშებიანი, წითელბანერიანი გემები როგორც ყოფნა რევოლუციების უდიდესი შენ ვერ დაგტოვებ. ეს სიყვარული აგვისტოში ვერ დავტოვებ. იქ ყოფნა შენს ქალაქში გაჩერება გავბრუნდა. შემოდგომაში ჩამოცვენილი წითელი ფოთლებისავითა შენი თმა შეხედე როგორ ფანტავს და ბოსფორიდან გამავალი მოსკოვის დროშებიანი წითელბანერიანი გემები როგორც ყოფნა რევოლუციების უდიდესი შენ ვერ გაგტოვე. ეს სიყვარული აგვისტოში ვერ დავტოვე. სექტემბერში უნდა გადმოვივიწყო სულიდან. სექტემბრის მოგზაურმა უნდა გაჩერდეს აღარა ნავსადგურები, აღარა ქალაქები, აღარა დიდებული ქალაქები, არც მოსკოვი, აღარა შენ, აღარა არაფერი, არაფერი, შენნაირი ელეგანტური, შენნაირი ნაზი არ არის. იქ ყოფნა ჩემთვის ყველაზე ლამაზ ქალაქში, ჩემთვის ყველაზე იშვიათ, ყველაზე სევდიან ქალთან. ეს სიყვარული აგვისტოში ვერ დავტოვებ. ბავშვები სიყვარულს ქსოვენ ჩვენს ქუჩაზე, ჩვენ მარტობას ვიცვამთ. ლულოსას თვეს ჩვენს თოფის ხმახლეთს, წითელი სიკვდილი ხრება კოცნის და ვიღიმებთ ნიკაპზე დარჩენილი ტენთის კვალით. და საშვილოს ნოში ბავშვს კორთმას უმღერებთ, სიყვარული ჩვენს ხელში ამოღებული საგრეთი ხუმბარა. ლილი გიყვარვარ, ასაკი 27, მე 15-დანვე ვხვით, ლილი გვიყვარვარ. პოეტების კალმები, ისინი ლილი არიან, ისინი. თუ სახელს მაშინვე ვიხსენებ, რომ შენ გაუკვდავებდი იმ პოეტის კალმი, მაგრამ გაჩერდი, შენ იმ პოეტის შემდეგ არ გარდაიცვალე. პოეტის კალმი, ლილი, მოქალაქედ დაიწყო მისი უკანასკნელი ლექსის პირველი სიტყვა ესეული და ნაზი დიდებულებისგან შორს იყო მოფრთხილე, მაგრამ მარგალიტივით უშველის წლები გავიდა მან ქვეყნისთვის იბრძოლა 15-ში ბოლშევიკი, 20-ში ოქტომბრის სოციალისტური ეპოპეა, 25-ში შეყვარებული, 30-ში შეყვარებული, მაგრამ მარტო, 35-ში შეყვარებული, მაგრამ მარტო, 37-ში შეყვარებული, მაგრამ მკვდარი. თანამებრძოლ ქვა, მისი უკანასკნელი სიტყვის პირველი ხმა. თანამებრძოლ კარგად დაგვიყვი მას და შენ, ლილი გიყვარვარ. მაგრამ ვლადიმირ ღმერთმა მხოლოდ სამართლიანობა შექმნა. ორივეს გვესმის ეს და მე შენთან ვეთანხმები ვლადიმირ, ღმერთს გული უგრძნობია უშნოს, არც შენ, არც მე, არც შენ უნდა გეყვარა შენი ლილი, არც მე, ვინმე, მაგრამ ჩვენ ვიყვარვართ ჩვენი ქალები, როგორც სამშობლო. მე სხვა სიყვარულში ვარდე, სტამბოლის ქალაქში უცნაურია. ავია ეს ძალიან უცნაურია, მე ისევ გიყვარხარ. შამპანურის მატარებელში შუაღამისას ყველა პოლიციელი ჩვენს მიმდებარეა, მაგრამ ყველაზე გულწრფელ მძნობებს ვიცვამთ, ვოდკას სვამთ თან. მაგრამ მე სხვა სიყვარულში ვარდი შუაღამისას, ყველა პოლიციელი ჩვენს მიმდებარეა, მაგრამ ყველაზე გულწრფელ მძნობებს ვიცვამთ, ვოდკას სვამთ თან. მაგრამ მე სხვა სიყვარულში ვარდი, ალია, სტამბოლის ქალაქში, სხვა ქალაქში, სხვა ქალზე. მაშინ როცა ისევ გიყვარხარ, რა უცნაურია, არა, ალია. როცა ამდენი მიზეზი მაქვს, რომ აღარ გიყვარდე, მაინც გიყვარხარ. ესე მის მეშინია ბნელის, დაღლილობის, დამსგავსის და იმის, რომ სხვენში ჩამოკიდებული ქაღალდის ფარანივით საკუთარი ცეცხლი თავიცვალო. მე სხვაგან ვარ, სხვა ქალაქში, სხვა ენას მიუყვები, პოეტი გავხდი, კალმის დარებელი ხელები მაქვს. და იმ ღამეს, როცა დავიჭერი და დავერცი მოსკოვის სადგურის იატაკზე, ჩვენი თანამებრძოლები რომ არ ყოფილიყვნენ, ვლადიმირი აიპინიჩი, კირსანოვი, სიმონოვი და ყველა ჩვენი თანამებრძოლი, და შენ რომ არ მომიჭირე და არ დააბიჭე, ამ მზავრობას სახელი არ აქვს ალია, ეს იმედის მზავრობა არ არის, ეს მონადრების გაშლილი აფრები არ არის, ეს მოვალაბე სიკვდილის წინააღმდეგ გაჯანმღება, რა მშვენიერია სიცოცხლე ალია, ახლა სხვას უყვარვა ალია. მას კი ვეძახი, ანუ ჩვენს ენაზე, ჩვენს საერთო ენაზე, ჩვენ მეორე ენაზე, ჩვენს მშობლიურ ენაზე, თუმცა და სინათლე ნიშნავს. უნდა გვიყვარდეს, როგორც უყვარვართ წითელს, მოსკოვის რევოლუციას, როგორც უყვარვართ ერთ ადამიანს, 1000 ადამიანს, მთელ კაცობრიობას. ისევე უნდა გვიყვარდეს, როგორც კომუნის წითელს, მოსკოვის რევოლუციას, როგორც უყვარვართ ერთ ადამიანს, 1000 ადამიანს, მთელ კაცობრიობას. ისევე უნდა გვიყვარდეს, როგორც კომუნისტ სიყვარულში ღარიბი, მაგრამ გულში მდიდარი. მაგრამ მე სიყვარულისთვის ძალიან მოხუცი ვარ. მაშინ როცა როგორც ჩვენივად გვიყვარდა ერთმანეთი ვარდით, დაყვავილით არა, თავისუფლების მონადრებით, ბრძოლით და რევოლუციით გაშვილობით, და ჩვენ ერთმანეთი არ გვიყვარდა, იმიტომ რომ ერთმანეთთან ვიყავით, ჩვენ გვიყვარდა ერთმანეთი, იმიტომ რომ მთელი კაცობრიობა ადამიანურად ცხოვრებას გადახმოდა, და ჩვენ არ გვიყვარდა, იმიტომ რომ მომავლის იმედები გქონდა, ჩვენ გვიყვარდა, იმიტომ რომ მომავლის იმედები არსებობდეს. ვიწამეთ იმამეს, ჩვენ ვიწამეთ, თუნდაც 100 წლის წინ დაბადებულიყავით, ჩვენ ვიწამეთ, რომ შვენიერი ერთმანა თანამებრძოლო ესენი, სიკვდილამდე რწმენა, რევოლუციისადმი რწმენა, რა მშვენიერია რთულის ნამდვილის. დაჩუმად შენი გზით მოკვდი შენ, სიკვდილის პომპეზურობა არ მოხდა შენს მხრებზე, სიცოცხლეში თავისუფალი იყავი შენ, როცა დადუმდი 40 წელი აკრძალული იყავი, ჩვენი სიკვდილის განეშინიათ, სოცხლის მოკლა ადვილია, თანამ მებრძოლო ესენი თავისუფლებამდე ჯერ კიდევ შორია გზა. რომ მშვენიერი არც მენა თანამებრძოლო ესენი, სიკვდილამდე რწმენა რევოლუციისადმი რწმენა რა მშვენიერია. რთული ის ნამდვის და ჩუმა ჩუმა შენი გზით მოკვდი შენ, სიკვდილის პომპეზურობა არ მოხდა შენს მხრებზე. სიცოცხლეში თავისუფალი იყავი შენ, როცა დადუმდი 40 წელი აკრძალული იყავი. ჩვენი სიკვდილისგან ეშინია, სოცხლის მოკლა ადვილია, თანამებრძოლო ესენი თავისუფლებამდე ჯერ კიდევ შორია გზა. და ერთი წამით მოვა მანებაში ალია, ყველა შუქი ბნდება ომსკის ქუჩებში, ის მატარებელი, რომელიც შენ გაგაცილებს ყურში გვისმენს. მაგრამ ანასტასიას ხელები თეთრია და ძველი ფერმის სული გაბრუებს მგერდის წვერებიდან. პირველი თოვლის ფიფქი ეცემა ომსკის დანგრეულ ქუჩებზე, ერთი წამით იწყება ჩემს გონებაში. ლაფონტენის სიგარის მოღვანას მან რა, მაგრამ ალფრედ ჰიჩკოკის საშინელება ფილმი თამაშობს ჩვენ შიგნით. და ანასტასიას თითები აფრინდება ლინოლეუმის და პარტიზანული გაზეთების ნაგლეჯებიდან. გაზეთის ნაწილები კარს შემოუხვევს, კარის საკინძებიდან ჩამოიცლება მესამე ხარისხოვანი მანქანის ზეთის ნაფენი და ჰაერში ერევა რუსული ვოდკის სამწუხარო სუნი და ქარი ჩვენი პანჯრების მოტეხილ დაფებში ჩაიძირება. შიგნით პოულობს დამარცხებულ კომუნისტს, რევოლუციის უკანასკნელ მსგავს. და ერთი წამით მოვა გონებაში ალია, ანასტასიას ქუჩები ჩემს სახეს ეცემა, გაღიმებული სანთლის შტილში, დასრულებულია ჩვენ სუფრაზე ყველი. ომსკის ქუჩები დაფარულია სევდიანი თეთრი ქარით. და ანასტასიას ხელები პოემა, ხელებით ეხება პოეზიას, გულს ამოვიღებ და სუფრაზე დავდებ, კარზე მდგომი უკანასკნელი პოეტი მე ვარ. და კვლავ მესმის მატარებლის ხმა და კვლავ მახსოვს ალია, და კვლავ თეთრი ანასტასიას ხელები და ძველი ფერმის სამით დაფარული მკერდის წვერები, და კვლავ უსმენ დაფლაცეულ დაფებს ქარის კომუნისტურ სერენადას, და კვლავ ჩემს შიგნით ალფრედ ჰიჩკოკის საშინელებათა ფილმია, და კვლავ ლაფონტენის იგავებს ხუები. და მე არზე მდგომი უკანასკნელი პოეტი ვარ, პარტიზანული გაზეთების ნაგლეჯებში მიმავალი, და ომზე კვლავ თოვს ანასტასია კვლავ სანთლის შუქში ელის სუფრაზე დადებულ ჩემს გულს, და მე კვლავ ვწერ პოემებს მკვდარი გულის უკანასკნელ რიტმის წინააღმდეგ. ხელები შენს თმას ეხება, ქარი შენს თმას ეხება, ქარი შენს თმას ეხება, ხელები შენს თმას ეხება. ვალიას თვალებში ჩადის წითელი მზე, ნელ-ნელა ჭირჭირებს ჯანგი რელსებზე რკინის კუტები და შენს ფანჯარაზე ჟანგი და მისი თვალები კლიმატის ცეცხლი და ჩემი ხელები ალიას თმას ეხება და ქარი შენს თმას ეხება. ალიას რომ ხელში ჩაიგდო გიუმეული დაშორება და ნელ-ნელა მძიმდება ჩვენს ლოკებზე წლების ხმა. რევოლუციის ჰიმნს დაიწყებს ჩვენი გონება ჩაობელო, დაშორება მხოლოდ ერთი სიტყვა ღამის 3 საათზე გამთენიასთან მოდის ჩვენ სიცოცხლეში ჩაძირვა. მოულოდნელად დაღლილობა ეცემა გონებაში რევოლუცია მოდის და ვივიწყებ შენს თმას ალია და წითელი ოშაბათი და ალიას ხელები ჩემს ფანჯარაზე და ჩვენს გულებში ხავსიანი სიყვარული. ხელები შენს თმას ეხება, ქარი შენს თმას ეხება, ქარი შენს თმას ეხება, ხელები შენს თმას ტოვებს. ადამიანები წვიმე ქეცება და კროშდა ჩიტყვები, ბავშვებს არაფრის არასოდეს არ უშინიათ ამდენად და არც ერთ დედას არასოდეს ამდენად არ ქონია მოჭიდებული შვილები, ქალიშვილები, ბავშვები. და როცა სიკვდილი ასე ახლოს იყო, არც ერთ მამაკაცს სიცოცხლე არ უნახავს ასე ნათლად. მაგრამ ეს იყო აი რა მოხდა აქ, სიკვდილის წინაშე დადგომა და სიცოცხლის გაბრაზებული სიყვარული. გადახილი ფრთებით ოთხივე მხარეს მშიერი შუალოებნი გამკრედივით სიცოცხლეს უყვარდნენ. ქალები, კაცები, თანამებრძოლები და შენ ალია და მე და ბავშვები სიცოცხლეს ყოველდღე უფრო მოისულებდნენ. კრონშტადტის ხიდი იცის, თანამებრძოლები მიდიან შიმშილის წინააღმდეგ. მონობის პორგილებზე ეკიდებიან და იქცევა შიშის კედლები ადამიანის ღირსების წინაშე და დაეცემა ხოლო სირცხვილის კედელი ადამიანობის ღირსების წინაშე და ნაბიჯები დაემსხვრევიან მათ ქვეშ და თუნდაც კრონშტადტში მოკვდნენ ადამიანები და მოკვდნენ დედები, ბავშვები და შეყვარებულები, არც ერთი მათგანი არ დაკრძალავს და მხოლოდ ერთ რამეს ეძამებენ აუცილებლად თავისუფალ ადამიანობას, დოლობას, დედის საშვილოს ნოდან გამოსვლის პირველი დღიდან, როცა სინათლე გაიცნო შენი სულის გათავისუფლებამდე, როცა მიწა შეერევი და გვიყვარს ერთმანეთი, როგორც მრავალსაუკუნოვანი ჭინარის ფესვები. სიყვარულით ეხვევიან მიწას. დავიცოცხლებ ჩვენ შიგნით სიმშვიდეს, როგორც დედა, რომელიც ჯარში ყოფვაში ეზარება, როგორც ორი შეყვარებულის გაერთიანება განშორების შემდეგ. ყველა ვინც წავა ერთ დღეს დაბრუნდება, მაგრამ ერთი მათგანი არ დაბრუნდება. ყველა ვინც წავიდა ერთ დღეს დაბრუნდება, მაგრამ ერთი მათგანი არ დაბრუნდება. სვანჯნაკის ხიდი მკვდარია, ჩვენმა ნაბიჯებმა მოკლა ის. ხაზარს მიემართებიან ადამიანები, მატარებლები, მოგზაურთა მონატრებები და მოსკოვი და მზე ჩავარდახის უკან. შიმშილის სირენა არ უსმენს, არც კომენდანტის საათს. ადამიანები იტაცებენ საკუთარ სხეულებს, ქუჩები მინის ნამსხვრევებია და შეუძლებელია სიარული ევინგენოვის ბულვარზე. ტანკების წინააღმდეგ სიარული, განსაკუთრებით შენ, განსაკუთრებით ჩემთვის და ჩვენთვის. ისევ დაიწყო ცივში ცეცხლოვანი ჯრელი ძარცვა, სიცოცხლისთვის ასეთი ხმა მაღალი ყვირილი და ჩამოახჩეს ქალაქის მერი ლენინგრადის ავტობუსის წინ. არ გატყდა ჩვენი ოთახის ფანჯარა, ცივს სტუმრად ვიწვევთ შიგნით, სადილის შემდეგ დარჩენილი მშიერი და სისხლის სუნიანი და დაღლილი სხეულები. ბავშვობას ვიცვამთ, ამ ღამე არ შეგვიძლია გვიყვარდეს ერთმანეთი. და ჩამოახჩვეს ქალაქის მერი ლენინგრადის ავტობუსის წინ. არ გატყდა ჩვენი ოთახის ფანჯარა, ცივს სტუმრად ვიწვევთ შიგნით, სადილის შემდეგ დარჩენილი მშიერი და სისხლის სუნიანი და დაღლილი სხეულები. ბავშვობას ვიცვამთ, ამ ღამე არ შეგვიძლია გვიყვარდეს ერთმანეთი. თანამებრძოლები და ალია ჩვენში შარაქმუდობილით საკუთარი ჩtildeების განვილალებით. სირენები ყვირის ალია და მე. და ყველა ღირსეული თანამებრძოლი. ერთ უჯრედში ვიკეტებით საკუთარი ხელებით საკუთარ თავებს. იმის ხრეჩოებივით დამოგდებთ აღელში აყელი კუჩხიან და მძიმე ხის გავს. ვიმალებით საკუთარი პიროვნებებისგან. ჩვენს ქუჩებს იკავებს მძიმე ტყვიან მკვლევების ხმაური და ქმნის ფეხსაცმელებიანი ტანკები და ესხმენ თავს ჩვენს ქუჩებს. ჩვენი ბავშვების პირიქებს ტოტებენ რკინის ფეხსაცმელები. ალია და მე და ალია ქარი ქრისტონება ფანჯრიდან და ფრჩილების ფერფლს ჩვენს ჰაერში აფქვევს და ჩვენს ოთახში ისევ ღუმელის ხმაურია თოვლის სულს უგულებელს. ყოველთვის ასეთ ღამეებზე ნავთის სუნი ამოდის ალიას ხელებიდან მოგვითხრობს ყოველთვის ასეთ ღამეებზე როგორ ამოიყვანეს მამამისი სამთო მოვარდნილის ქვეშ მოსკონიანი ხელებით და თვალებში ნახშირივით შავი სიკვდილის საშინელება. და მოძღვარი ეკიდება ტაძრის ზარებს, ჩემი კუჩები სიგარეტის არომატს პურავს. ერთ წამში ვივიწყეთ ქუჩაში მდგომი ტანკის ჩრდილს. ჩემი თამბაქოს ყურძნის ტუჩები უახლოვდება. ნავთის სუნით სავსე ტუჩებს ალიას. ჩუმად, როგორც დამშვიდობებად ცივი და ნესტიანი, მაგრამ ამაყია მისი სხეული. ხანმოკლედ ხმაური ჩერდება, მაგრამ ის რამდენიმე საათი აღარ განმეორდება. შენ და მე და თანამებრძოლები და ალია და ალია ერთი წუთით ჩვენ შიგნით ჩაკეტილ ბავშვ ქუჩებში ვისვით და ვყვირობთ. Долой угнетение, да здравствует свобода. Рождается с деспотизмом. გაუმარჯოს თავისუფლება და ვივლით. წინე ტყვიან მკვლევების ხმაურის წინააღმდეგ რკინის ფეხსაცმელებიანი ტანკებისკენ და ცაში ტყვიების ცეცხლი რკინის ტანკების ქვემეხების აფეთქება წითელი ვარსკვლავით იფარება და ყველა მძიმე ტყვიან მკვლევის ხმაური ჩაიხშობა თავისუფლების ხვირილის ხრუ ხმაურით. და ვივლით ადამიანურად სიცოცხლისთვის შენ და მე და ათობით თანამებრძოლი და ალია და შენ ალია. თუ ჩვენი თანამებრძოლები ისვრიან, ჩვენ შეიძლება დავიჭრათ თოვლის ფიფქებივით. მძიმე ტყვია მკვლევები ტყვიებს გვიშველის. ჩვენ ვიდრე მკვლება ვიცოცხლებდეთ, სიცოცხლეში მოვხვდეთ გვინდა, მაგრამ მხოლოდ ერთხელ მოვკვდეთ, მოვისურვებთ ამ ღამეს. ნახობს უზარმაზარი ჭურვის სხეულში მომხვდარიყო. ვეშლები გიждდება ჩემს შიგნით ცხოვრების სიყვარულის ცხედარი. თითქოს ვინმე ხელი არ დამაჩიროს, თავს ტანკებს ფეხსაცმელებიდან აუწევდი. დამცინები გიждდება ჩემს შიგნით ცხოვრები სიყვარულის ცხედარი. თითქოს ვინმე ხელი არ დამაჩიროს, თავს ტანკებს ფეხსაცმელებიდან აუწევდი. დამცინე ტყვიან მკვლელების პოზიციებზე მისვარულის ცხედარი. თითქოს ვინმე ხელი არ დამაჩიროს, თავს ტანკებს ფეხსაცმელებიდან აუწევდი. დამცინე ტყვიან მკვლელების პოზიციებზე მისროლდულის ცხედარი. თითქოს მთელი სამყარო ცარიელი კაკლის ნაჭუჭია და მე მას ადგილიდან ავქნევდი. შუაზე გავდეხდი, ნახვამდის ალია, ნახვამდის ალია. რუდ ლიანდაგის მატარებელი მარჯვენა ბორბალი კოჭლობს და ბნელად ანათებს სახლების ნათურები და მესამე ვაგონში ერთი კაცი ხვინვით მშრალი ხველებით 30 ცხვარი ორი დიდი რქოსანი ცხოველი მგზავრობს მოსკოვიდან სტამბოლამდე თვალებში დამარცხებული. მისიონერის სირცხვილი და ჯიბეებში ატანს მკვდარი სიყვარულის პოემებს. არავინ იცნობს მას, ხელებიდან დენთის სუნი გამოედინება. ევინგენოვის ბულვარზე დაინახეს, დატოვა სხეულის ნახევარი. ალიაზე ფიქრობს საუცილებლობიდან და გაქცევის ყველაზე რთული გზით. მოტეხილი ღამის ნათურასავით თვალები ანათებს მკვდარი სინათლის ეპითეტში. და მისი ტუჩებიდან ჩამოიშლება მოსკოვის მატარებლი გრძელი ორი წინადადება მძიმე, მაგრამ კოჭლის სიტყვებით ყვავილო ჩემო, თუ ჩემი სხეულის ნახევარი შენშია, ნახევარი ჩვენი რევოლუციის რიგებში თავისუფლებისკენ მიემართება. ალია მე შენ მიყვარხარ. რა მარტივია ეს წინადადება, ეს ძალიან მარტივია. რამას თვალებში დამარცხებული რა მარტივია ეს წინადადება, ეს ძალიან მარტივია. რა პასუხის პოეტი შენი პოემის დასაწერად, ყოველ დღე შენთან ერთად სიკვდილით რომ დაგავიწყდე. ალია! Ne kadar bedel şairi, yazmak için senin şiirini, her gün seninle ölüp unutabilmek için seni. Какую цену платит поэт, чтобы написать свое стихотворение? Умирать с тобой каждый день, забыть тебя, Алия. Какую цену платит поэт, чтобы написать свое стихотворение? Умирать с тобой каждый день, забыть тебя, Алия. Ne kadar bedel öder şair, yazmak için senin şiirini, her gün seninle ölüp unutabilmek için seni. Aliyah! Какую цену платит поэт, чтобы написать свое стихотворение? Умирать с тобой каждый день, забыть тебя, Алия.